რუსთავში კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი მოდებაძის ქუჩის რეაბილიტაცია დაიწყო. სატრანსპორტო კუთხით ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ქუჩის სარეაბილიტაციო ტერიტორია 32,000 კვადრატული მეტრია. საავტომობილო გზა 21,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე განახლდება. განსაზღვრულია ველობილიკების მწვანე არეალების, სანეაღვრე ქსელის, ახალი გარეგანათების, ტრანსპორტის, მოსაცდელების და დასასვენებელი სივრცეების მოწყობაც. დავიწყეთ მასშტაბური პროექტის განხორციელება მოდებაძის ქუჩის სრული სარეაბილიტაციო სამუშაოების სახით. ეს იყო მოსახლეობის მოთხოვნა. პროექტის დასრულების შემდეგ თითქმის სრულად მოწესრიგდება რუსთავში ერთ-ერთი მთავარი სატრანსპორტო კვანძი. დაიწყო და აქტიურად გაგრძელდება მოდებაძის ქუჩაზე საგზაო ინფრასტრუქტურის სამუშაოები. ბოლო 2 წლის განმავლობაში რუსთავში დაახლოებით 200,000-მდე თუ მეტი არა კვადრატული მეტრის გზის საფარის სარეაბილიტაციო სამუშაოები არის განხორციელებული. კეთილმოეწყობა მთლიანად გზის სიგრძეზე ტროტუარები, ასევე გაზონები შესაბამის სარწყავი სისტემით, მოეწყობა ახალი გარეგანათება.